მოდი ვნახოთ CSS positioning-ის და Z-index-ის ნამდვილი მაგალითები ამ შემთხვევაში Google Maps-ზე. Google Maps ალბათ იყენებთ ხოლმე, საკმაოდ კარგი RAM არის. Ну, აპლიკაციაც და ვებგვერდიც ცხადია. შეგვიძლია ბევრი რაღაცა გავაკეთოთ, შეგვიძლია მოძებნოთ რაც გაგვიხარდება, zoom out, zoom in, ასე შემდეგ. აი მაგალითად ახლა ვარც ბარსელონაში, ხო? ამიტომ ვთქვათ Sagrada Familia შეგვიძლია ჩავწეროთ და თავისუფლად იპოვის სადაა და გვაჩვენებს და ბევრი ინფორმაციას გამოიტანს თან ეკრანზე, ხო? ახლა ეს ყველაფერი იყენებს HTML-ს, CSS-ს და JavaScript-ს. და ძალიან ბლომად ინფორმაცია არის Z-index-ის შესახებ აქ აბსოლუტურად ყველა ელემენტზე. იმიტომ რომ საჭიროა გარკვეული თანმიმდევრობით შესრულდეს ვებგვერდზე რაღაც ფუნქციები, ხო? ანუ სხვა თუ არაფერი, სწორი თანმიმდევრობით დაიხატოს რაღაცები, რომ ერთმა მეორე არასწორად არ გადაფაროს. და მოდი ვნახოთ Chrome Console გავხსნათ და ვნახოთ რა ელემენტს როგორი CSS position და Z-index-ი აქვს. აი მაგალითად, თუ დაუკვირდებით, მარცხნივ არის პატარა რუკა. და მაგ რუკას აქვს, ნუ მარცხნივ ქვემოთ ხო პოზიცია და არის Z index 1. ეგნიშნოს რომ თუ რამეს აქვს Z index 0, ანუ 0, მაგაზე გადაიხატება ზემოდან ეს რუკა. აი ახლა მაგალითად აი ამ ამოვარდნილ ოფშენების ფანჯარას აქვს Z index 10, ხო? ანუ შესაძლო მოქმედებების ფანჯარას. ეგნიშნოს რომ ბევრ რაღაცაზე უფრო მაღლა არის იერარქიაში და ბევრ რამეს გადაიხატება ზემოდან. აი თქვათ დაზუმების, ანუ zoom in-ის პლუს relax აქვს z ინდექსი ნაკლები და თუ დავაწვევით და გამოვიყვანთ რაღაცა ფანჯარას რომელსაც z ინდექსი მეტი აქვს აი როგორც ხედავთ გადაეხატება ზემოდან რაც სწორია ხო იმიტომ რომ ჭირდება რაღაცა შესაძლო არჩევანი რომ გავაკეთო არაფერი ეფარებოდეს მაგას ასე რომ z ინდექსი ძალიან მნიშვნელოვან დონეზე ხდება ორკესტრირება იმის თუ რა რის მერე უნდა დაიხატოს css position და z ინდექსი პრაქტიკულად უამრავ საქმეს აკეთებს Google Maps-ზე და ცხადია JavaScript-იც ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ ყველაფერში. ასე რომ ალბათ გესმით რამდენად ძლიერი ენა არის CSS-იც და JavaScript-იც. მთელი Google Maps-ი მაგაზე მუშაობს პრაქტიკულად.